იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. ერთი მდინარის პირას იყო 3 ძმა თხა. პატარა საყვარელი თხა. საშუალო სწრაფი თხა. და დიდი ძლიერი თხა. ძმები ერთად ბედნიერად ცხოვრობდნენ. მთელ დღეს ბალახის ზოვაში ატარებდნენ. ერთ დღესაც მთელი მინდორი გადაძოვეს. ო არა, ახლა რა უნდა ვჭამოთ? თქვა პატარა თხამ. არი ნერვიულო ძმაო. მდინარის მეორე ნაპირზე ძალიან ბევრი გემრიელი ბალახია. მართალია. ის გადაგვრჩენია გადავიდეთ მდინარის მეორე ნაპირზე და გემრიელი ბალახი მთლიანად ჩვენი გახდება. თქვა დიდმა ძმამ. მაგრამ მდინარეზე გადასვა საკმაოდ საშიში იყო. რადგან ხიდის ქვეშ საშიში ტროლი იმალებოდა. ტროლის მთავარი მიზანი იყო შეეჭამა თხები. ვინ წავა მდინარის გადასაკვეთად პირველი? იკითხა დიდმა ძმამ. მე წავალ პირველი. თქვა პატარა ძმამ. ღრმად ჩაისუნთქა და გაეშურა ხიდისკენ. როდესაც ხიდზე გადადიოდა, ტროლმა მისი ფეხის ხმა გაიგონა. ვინ გაბედა ჩემს ხიდზე გადმოსვლა? დაიყვირა ტროლმა. მე ვარ, პატარა თხა. მდინარის მეორე ნაპირზე გადასვლა მინდა. უთხრა პატარა ძმამ. არა, ვერ გადახვალ. მე ვაპირებ, რომ შეგჭამო ახლავე. დაუყვირა ტროლმა. ტროლი ამოძვრა ხიდზე, ძალიან საშიშად გამოიყურებოდა. პატარა თხას ძალიან შეეშინდა, თუმცა ის ძალიან ჭკვიანი იყო და მაშინვე მიუგო ტროლს. არ შემჭამო, მე ძალიან პატარა ვარ და არ გეყოფი. დაელოდე ჩემს ძმას, რომელიც მალე მოვა და ის ჩემზე ბევრად დიდია. მართალი ხარ, შენ შეგიძლია გადახვიდე ხიდზე. პატარა თხა მაშინვე გაიქცა და გადავიდა მდინარის მეორე ნაპირზე, სადაც ბევრი ბალახი იყო. ძმებმა დაინახეს, რომ მათი პატარა ძმა უსაფრთხოდ გადავიდა მდინარის მეორე ნაპირზე. მე ვიქნები შემდეგი. თქვა შუათანა ძმამ და გაეშურა ხიდისკენ. როდესაც ხიდზე გადადიოდა, ტროლმა მისი ფეხის ხმა გაიგონა. ვინ გაბედა ჩემს ხიდზე გადმოსვლა? დაიყვირა ტროლმა. მე ვარ, შუათანა თხა, მდინარის მეორე ნაპირზე გადასვლა მინდა, სადაც ჩემი პატარა ძმა არის. ტროლი ამოძვრა ხიდზე და დაიყვირა. არა, ვერ გადახვალ, რადგან შენ შეჭმას ვაპირებ ახლავე. შუათანა თხას ძალიან შეეშინდა, მაგრამ პატარა ძმის მსგავსად ისიც საკმაოდ ჭკვიანი იყო და მაშინვე მიუგო ტროლს. შეგიძლია შემჭამო, მაგრამ იცოდე შეცდომას უშვებ, რადგან ცოტა ხანში ჩემი უფროსი ძმა მოვა, ის ყველაზე დიდია და შეგიძლია ჩემს მაგივრად ის შეჭამო. კარგი, შეგიძლია შენც გადახვიდე ხიდზე. უთხრა ტროლმა. შუათანა თხა მაშინვე გაიქცა მდინარის მეორე ნაპირისკენ და შეუერთდა თავის პატარა ძმას. დიდმა ძმამ რომ დაინახა თავისი უმცროსი ძმები უსაფრთხოდ გადავიდნენ მდინარის მეორე ნაპირზე, გადაწყვიტა თვითონაც წასულიყო. როდესაც ხიდზე გადადიოდა, ტროლმა მისი ფეხის ხმაც გაიგო და მაშინვე ხიდზე ავიდა და გადაუკეტა გზა დიდ თხას. ვინ გაბედა ჩემს ხიდზე გადასვლა? დაიყვირა ტროლმა. მე ვარ, დიდი თხა, მე ვარპირებ მდინარის მეორე ნაპირზე გადავიდე და ჩემს უმცროს ძმებს შევუერთდე. უპასუხა უფროსმა ძმამ. ვერ გადახვალ, რადგან ვაპირებ, რომ ახლავე შეგჭამო. უმცროსი ძმებისგან განსხვავებით დიდ ძმას არ შეეშინდა ტროლის. გაბრაზებული, რაც ძალი და ღონე ჰქონდა, გაექანა ტროლისკენ და დაეჯახა. ჯერ ჰაერში მაღლა აისროლა. შემდეგ კი ტროლი წყალში ჩავარდა და ჩაიძირა. დიდი ძმა გაეშურა მდინარის მეორე ნაპირისკენ და შეუერთდა თავის პატარა ძმებს. სამივე ძმა მძველებურად, ბედნიერად განაგრძეს ერთად ცხოვრება და მთელ დროს ისევ ბალახის ზოვაში ატარებდნენ.
ჭირი იქა, ლხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.